სასტუმრო ქურთიარდ მარიოტში საგანმანათლებლო ტექნოლოგიების კონფერენცია გაიხსნა. შეხვედრის ორგანიზატორთა განცხადებით ინიციატივის მიზანია სასწავლო პროცესში ინფორმაციულ-საკომუნიკაციო ტექნოლოგიების გამოყენების საუკეთესო პრაქტიკისა და გამოცდილების გაზიარება მასწავლებლებს, ექსპერტებს, უნივერსიტეტების წარმომადგენლებსა და საგანმანათლებლო ტექნოლოგიების სფეროში მოღვაწე ორგანიზაციებს შორის. სწავლება ციფრულ ეპოქაში, მენეჯმენტი და ლიდერობა, პროფესიული განათლება. ეს მცირე ჩამონადენია იმ თემატური მიმართულებებისა, რომლებიც კონფერენციის მონაწილეებმა განიხილეს. საგანმანათლებლო ტექნოლოგიებში წელს უკვე მეორედ ტარდება ასეთი მასშტაბური კონფერენცია და ვფიქრობ, რომ ეს იქცევა ტრადიციად, რადგან გახლავთ ყველაზე უფრო პოპულარული და მოთხოვნადი კონფერენცია. კონფერენცია ორი მიმართულებით იმუშავებს: ერთი, როგორ უპასუხოთ ამ გამოწვევებს და მეორე, როგორ მოვახდინოთ მასწავლებლების განვითარება ისე, რომ ისინი პასუხობდნენ და მოსწავლეების ცოდნის შესაბამისად ვითარდებოდნენ ტექნოლოგიებში. პროფესიული განვითარებისა და კარიერულ წინსვლის სქემაში მასწავლებლებს აქვთ შესაძლებლობა, რომ შესაბამისი კრედიტფულები მოიპოვონ კონფერენციაში მომხსენებლად მონაწილეობით. შესაბამისად, ეს კონფერენცია იქნება მათთვის და არის მათთვის ერთ-ერთი შესაძლებლობა, რომ ამ მხრივ დააგროვონ შესაბამისი კრედიტფულები, რაც მათ წინსვლაში დაეხმარებათ. ჩვენ გვაქვს ონლაინ რეგისტრაცია და შარშან დაახლოებით 15 წუთში უკვე 250 ადამიანი იყო რეგისტრირებული და წელიწადს ანალოგიური სიტუაცია მოხდა. რაც ის იმას, რომ მასწავლებლები შარშანდელის მერე კიდევ უფრო დაიმუქრნენ, რომ წელიწადს ჩაერთონ, წელიწადს მიიღონ მონაწილეობა. კონფერენციას მხარდაჭერას უცხადებს რამდენიმე სპონსორი, რომელიც ძალიან გვერდში მიდგანან, ესენი გახლავთ Intel, Microsoft, Liberty Bank და SAB. ჩვენ 5 წელი არის, რაც თანამშრომლობთ საქართველოს მთავრობასთან, კერძოდ განათლების სამინისტროსთან და ჩვენი დახმარებით თავიდანვე მოხდა დანერგვა ერთ-ერთზე ელექტრონული სწავლების სკოლებში. ჩვენ ვეხმარებით განათლების სამინისტროს და კერძოდ TPDC-ს მოვახდინოთ მასწავლებლების ტრეინინგი უახლესი ტექნოლოგიებით. Microsoft-ი აგრძელებს განათლებაში ინვესტირებას. ერთ-ერთი დიდი პროექტი, რომელშიც Microsoft-ი მონაწილეობს, ეს არის კომპიუტერი პირველი კლასელებისთვის, სადაც Microsoft-ის Windows-ი და Microsoft Office-ი არის ძირითადი პლატფორმა, რომელზეც მოსწავლეები სწავლობენ.